მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისა და ყველას გილოცავთ ანჩისხატობას. დღეს კიდე მამა ანტონობაც არის, იმიტომ რომ მამა ანტონიმ ჩამოიტანა ქრისტეს ხელთუქმნელი ხატის ასლი. და ამიტომ ჩვენ მონასტერს ეძახიან ღვთაებას ქრისტეს ხატის გამო. მონასტერში ვარ 93 წლიდან და აქ არის მამა ანტონის საფლავი, ვინც მონასტერი დააარსა, 13 ასული მამათაგანი მამა ანტონი იყო და რა ფიზიკურად თავიდან რომ მოვედი ჩვენ მონასტერს არც მანქანა ყავდა, არც ფული ქონდა იმდენი და თან მეზარებოდა ჩვენ აფხაზეთიდან ვართ, აფხაზეთის პატრიარქმა ეს მონასტერი მოგვცა აფხაზეთიდან მტოველებს და ოქტომბერი იყო რომ მოვედით მონასტირში აფხაზეთის ხალხი და რო ამტკივნდებოდა კბილი, მეზარებოდა ფეხით სიარული ექიმთან 5 კილომეტრია სოფლამდე და მივიდოდი საფლავთან, გამევლიდა და მაგრამ ეს მარტო კბილის გამო კი არა, რასაც ვთხოვდი, მამა ანტონი მეწეოდა. და ასევე თქვენც, ვისაც სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ მოხვიდეთ მონასტრის კარები ყოველთვის ღიაა მამა ანტონის საფლავთან და მიიღებთ ნუგეშს და შეწევნას. და ასევე მამაკაცებს შეგიძლიათ დარჩეთ მონასტერში 14 წლიდან ზემოთ. ვისაც მსურველებს შეგიძლიათ დარჩეთ მონასტერში, არა აქვს მნიშვნელობა ეროვნებას. ამას რატო ვუსვამ ხშირად ეროვნებას? იმიტომ რომ მე ვარ 67 წლისა. ჩემ დროს ღმერთი კი იყო ამოღებული და საერთოდ ცოდნა არ მქონდა. ბიბლია გაგებული მქონდა, მაგრამ შინაარსი არ ვიცოდი არ მიუხედავად ამისა, არ იყო ეროვნებებს შორის ეს ახლა რაც არის. ეს ჩინელია, ეს ინდოელია, ეს თურქია, ეს რუსია. და ამ დროს შენ ქრისტიანი თუ ხარ და ამ დროს ქრისტიანები ვართ, უმეტესობა 90% მორწმუნეები ვართ. რა გავიცდება, რომ ქრისტეში ყველა ვართ ძმები და ხშირად მომყავს, რომ ქართველები რო ხართ, ჩვენი პირველი მეფე მირიანი იყო წარმოშობით ირანელი. თბილისის მფარველად ითვლება აბო თბილელი და 300 წელი არაბების მონობის ქვეშ იყო საქართველო, მაგრამ ქართულმა ეკლესიამ მფარველად აირჩია აბო თბილელი. ამ დროს რამდენი წმინდანი გვყავს ქართველებს, ხო? რატო? იმიტომ რომ როცა გულში ღმერთია, იმას ქვია სული წმინდა. ქრება ეს შენ რუსი ხარ, შენ ჩინელი ხარ, შენ მტერი ხარ. ადამიანმა იცის, ვისაც სახარება აქვს წაკითხული, რომ მტერი არის მარტო უხილავი მტერი და მისი სატანა და ბოროტი სულები და ჩვენი სწავლებით ქრისტიანები რო ხართ, იმ სატანას და ბოროტ სულებს აქვს მოქმედების თავისუფლება და როგორც მეთევზე ატყუებს თევზს ჭიით, ასევე ის ატყუებს ადამიანებს. ახლა მარტო ეგ კი არა 21 საუკუნეა და ეს სიძვამ, რუშობა მისაღები გახდა. აქ მარტო საქართველოს კი არა საუბარი. მარტო ესე იგი ვისაც რუსეთი სძულს, იმიტომ რომ ფიზიკურად წაგვერთვა ტერიტორიები 200 წელი მისი მონობის ქვეშ იყო საქართველო. ამიტომ ესე იგი ეს 30 წელია ითესება სიძულვილი რუსებისადმი, მაგრამ ადამიანებს რა ავიძდებათ, რომ ვინც ისტორია იცით, კარგი იმპერია არ არსებობს. ხშირად ვამბობ, რომ ვინ ჩამოყარა ორი ბომბი ჰიროსიმა ნაგასაკიში, რა უყვე ვიეტნამს, სერბეთს, ერაყს და თვითონ ამერიკის პირველმა პირმა თქვა, რომ რასითაც ძაგრებს აკეთებდა წინამდებარი პრეზიდენტი. ამას ხო ამერიკა აკეთებდა, რა შუაშია ამერიკელი ხალხი, რა შუაშია ინგლისური ენა, არაფერ შუაში არა. მაგრამ ამას ქვია პოლიტიკა. ასე იყო ჩვენ დროს, ვინც უფრო ასაკი ვართ დამეთანხმებით, რომ საძირკველი იყო ამერიკა ევროპელი, ჩვენ ვიყავით პროლეტარები, მუშა ხალხი და აი ეს კაპიტალისტები იყო საზიზრობა. ეს არა პოლიტიკა, მაგრამ ქრისტიანები თუ ხართ და ამ დროს ვართ 90% ვართ ქრისტიანები. უნდა ვიცოდეთ, რომ ქრისტეში ვართ ყველა ძმები და ვინაა ბედნიერი, ვინც ღმერთთან ერთობაშია. და ერთობაში როდის იქნები? როცა შენი აზრები და ფიქრები იქნება იგივე, რაც ღმერთს აქვს. აბა როგორ იქნები ღმერთთან ერთობაში? თუ იქნები სიძულვილში, თუ იქნები განკითხვაში. ღმერთს ყველას გადარჩენა უნდა, შენც ყველას გადარჩენა. იწერია ლოცვა მტრისათვის. რას ნიშნავს ეს? სანამ იმას ნიშნავს, რომ სანამ წუთის სოფელში ვიქნებით, მორწმუნე ადამიანებს ყოველთვის ეყოლებათ მტერი, როგორც ფიზიკური შილუეტის სახით, ასევე მტერი სულიერი, სულიერი მტერი მარტო იმაში კი არ არის, რა ქვია, რუსეთში ან ფიზიკური მტერი. აიღეთ მეზობლები საქართველოსი, ვინაა შენი მეგობარი? ასე იყო ყოველთვის პოლიტიკაში. ქვეყანა ქვეყნის მეგობარია მანამდე, სანამ არ გადაიკვეთება ინტერესები და ახლაც ასე არის, მაგრამ რა შუაში აქ? ფიზიკურად თუ წაკვეთვა ტერიტორიები რუსებისგან, რუსი დამოუკიდებლობა 200 წლიანი საქართველოს რა შუაში აქვს რუსი ხალხი, რუსული ენა. მით უმეტეს თუ მორწმუნე ხარ, თუ იმიტომ თუ მთისძახური ხარ, უნდა იცოდე რომ თმა არ დავარდება და ბეღური არ ჩამოვარდება, რომ ის უბრალოდ ახლა დღეს რუსია ჯოხი, ადრე იყო მონღოლი, თურქი, ირანელი, გერმანელი ფაშისტები. იშვება როდის, როცა შენ განეშორები ღმერთსა. შენ როცა მარტო ენაზე ხარ ქრისტიანი და ეს ხო ჩანს ახლა რა ვარ ჩვენა. რატომ მრავლდებიან მუსულმანები? იმიტომ რომ ის იმათ შიშია, ესე იგი აბორტი არ ხდება იქ, ნაკლებად ხდება. შენ ქრისტიანი ქვია და ხარ მკვლელი და გინდა ღვთისგან წყალობა მიიღო. უმეტესობა. როგორ მიიღებ წყალობას? მიიღებ წყალობას მაშინ, მარტო როცა მარტო ენით არ იქნები ღმერთთან და პირჯვის წერი და სანთლის დანთებით. ზიარებაც არაა საკმარისი, თუ გულით არ იქნები ღმერთთან. ამის მაგალითია იუდა მოციქული. ეზიარა, მაგრამ ვერ ეშველა, იმიტომ რომ ფული უყვარდა ღმერთზე მეტად. და ფულის გამო ნუ გავყიდით ღმერთსა. ფულის გამო, იმის გამო რომ რუსეთისგან ვიჩაგრებით, ყველაფერში არ დავეთანხმოთ და თვალებში არ ვუყუროთ, აი მაშინ რა მნიშვნელობა აქვს თუ საბჭოთა კავშირში მონა იყავი ამ მანამდე მეფის რუსეთის ხელში. რა მნიშვნელობა აქვს ვისი მონა იქნები? ქართველი თუ ხარ, რუსებისგან განთავისუფლება არ ნიშნავს ევროპის მონობას ან ამერიკის მონობას. ხშირად ვამბობ, რომ მიყვარს ფრანგი და ესპანელი, ამერიკელი ხალხი. ძალიან ბევრი ნაცნობები მყავს ამერიკაშიც, საფრანგეთშიც. მიყვარს, განსხვავება რა ჩემთვის? ჩინელია, ინდოელია, თუ აფრიკელია, თუ ამერიკელია, თუ რუსია, თუ ასე იყო საბჭოთა კავშირის დროს. და რატო იყო? იმიტომ რომ ისეთი ფილმები იყო, ისეთი მულტფილმები იყო, ისეთი თეატრები იყო, სადაც არ იყო ის რაც ახლა არის საშინელება, როგორი სერიალებია, რას უყურებთ აი ჩემი ასაკის ხალხი. თურქული სერიალი ქვია თუ სხვა, ესე იგი, რა ხდება იქ რო უყურებ? მაინტერესებს აბა რას უყურებენ? ინტრიგები, სიძულვილი, შური, მკვლელობები ეს ხო მოქმედებს ადამიანს. როგორ შეიძლება შენ უფროსი ასაკი რო ხარ, ის გაითვალისწინო, იწამლება შენი შვილი და შვილიშვილი. ბავშვები არიან ცარიელი კასეტები. ღმერთმა მოგცეს ცოცხალი რწმენა, ჩვენთან არის ღმერთი.